დაძაბულია. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ მე სოლიდარობას უცხადებ ტყიბულის მეშახტეებს იმ ლეგიტიმური მოთხოვნების განხორციელებაში, იმ მოთხოვნებში, რომელსაც წლების განმავლობაში აყენებდა და აყენებენ დღესაც მეშახტეები. ჩემთვის, როგორც ჭიათურის მაჟორიტარი დეპუტატისათვის, ის პრობლემები და ის მოთხოვნები უცხო არ არის, რაც დღეს მეშახტეებს აქვთ, რადგან პრაქტიკულად ანალოგიური მოთხოვნები და ანალოგიური პირობებში უწევთ თავიანთი სამსახურებრივი მოვალეობის შესრულება ჭიათურელ მაღაროელებს. მე ვიტყოდი, რომ ეს არის წლების განმავლობაში დაგროვილი პრობლემები, რომელთა გადაჭრა არადა არ მოხდა კომპანიის მხრიდან. ზოგიერთი მოთხოვნა, დღევანდელი მოთხოვნა, იმდენად ელემენტარულია, რომ გაგიკვირდება ადამიანს, რომ დღემდე ვერ შეძლო ამ კომპანიებმა, თუნდაც როგორც ტყიბულში, ისე ჭიათურაში მათი მოგვარება. ჩვენ რო ავიღოთ ელემენტარულ პირობებზე ლაპარაკი, რომ სანიტარულ ჰიგიენური პირობების მოუწესრიგებლობა, კვების მოუწესრიგებლობა, რომ არ ყოფნით სპეც ტანსაცმელი, არ ხდება, ხელშეკრულება არის გაფორმებული, რომ განსაკუთრებული სატარიფო სისტემით მოხდეს ხელფასების ანაზღაურება, თქვათ, სადღესასწაულო დღეებში ან ზეგანაკუთრებული სამუშაო შესრულების დროს, მაგრამ კომპანია აი ამ პირობებს არღვევს პირობებს აგრეთვე დროებით შრომის უნარო ვის შემთხვევაში სრულად ანაზღაურების სახელფასო განაკვეთის სრულად ანაზღაურების და ასე შემდეგ, რომ აღარაფერი ვთქვათ, რომ დარღვეულია შრომის უსაფრთხოება. მოგეხსენებათ, როგორც მეშახტე, ისე მაღაროელს თავიანთი სამსახურის შესრულება უწევთ სიკვდილ სიცოცხლის ზღვარზე, შემთხვევებიც, უბედური შემთხვევებიც და ასევე ინვალიდობის შემთხვევებიც ძალიან მაღალია, როგორც შახტაში, ისე მაღაროში. და აი ეს შრომის უსაფრთხოების ელემენტარულ პირობებსაც ვერ აკმაყოფილებენ დღევანდელი იქ შექმნილი სიტუაცია. როცა კომპანია ამბობს, რომ რაღაც სამართლებრივი ჩარჩო დაარღვიეს ამ გაფიცვით მეშახტეებმა, მე ვიტყოდი, რომ შეიძლება იყოს აქ რაღაც სადავო, მაგრამ წლების განმავლობაში ეს მოთხოვნები რომ არ სრულდება, ამაზედაც უნდა მოეკითხოს კომპანიას. მე როგორც ვიცი, მეშახტეებთან მაქვს კავშირი 8 იანვარს, მათ წერილობით მიმართ ეს კომპანიის ხელმძღვანელობას, რომ აი აღნიშნულ საკითხებზე ემჯელათ, მაგრამ აქტიური კომუნიკაცია მათი მხრიდან და კომპანიის ხელმძღვანელობის მხრიდან ამ წერილზე აქტიური რეაგირება არ მოხდა და ზუსტად ამანაც გამოიწვია ის პროცესები, რაც დღეს ვითარდება ტყიბულში. მე როცა ანალოგიებს უსვავ ხას ჭიათურასა და ტყიბულს შორის, მინდა ვთქვა, რომ ორივე ეს მუნიციპალიტეტი არის მონოდარგობრივი. ფაქტიურად იქ ქვანახშირის მოპოვებაზე, ჭიათურაში მანგანუმის მოპოვებაზე და ამ სამსახურზეა მიმბული მთელი მუნიციპალიტეტი. სოციალური ფონი ორივე მუნიციპალიტეტში მძიმეა და თუ ეს პროცესები დროზე არ დარეგულირდა ტყიბულის მუნიციპალიტეტში და მეშახტეების პრობლემები, ასე ვთქვათ, არ იქნა მოგვარებული, მათ შეთანხმებითა და კომუნიკაციის შემდეგ შეიძლება უკვე სოციალურ კრიზისამდე მივიდეს მდგომარეობა მუნიციპალიტეტში. რას ვხედავთ აქ და რა მიმაჩნია მე გამოსავლად? აქტიური პოზიცია, მინდა ვთქო საქართველოს მთავრობას, რომ აქტიური პოზიცია გამოიჩინოს აღნიშნული საკითხების მიმართ. ვიცი, რომ ჩართულები არიან, მაგრამ როგორც ეტყობა, არ ყოფნის. მე ვიცი, რომ იქ ხუთი დღეა მედიატორი თითქოს გამოყოფილია, მაგრამ არც არავის უნახავს და რა სამუშაოა შესრულებული, ჯერჯერობით ადგილზე არავინ არ იცის. სხვათა შორის მე შემიძლია ვთქვა, რომ აქტიური ჩარევის, ხელისუფლების აქტიური ჩარევის მაგალითი
ისევ ჭიათურის მაღაროელების ესე იგი მაღაროელების სახით შემიძლია ვთქვა რომ მოგეხსენებათ რომ 20 იანვრიდან 4 თვით გაჩერდა საწარმო. გაჩერდა საწარმო მუშა მოსამსახურეები დათხოვნილები არიან, მაგრამ დათხოვნილები არიან ასე ვთქვა მათთვის ნუ შედარებით მისაღები პირობებით. Raime ekscesebi am datkhovanas Chiatulis munitsipalitetshi ar moqolia, imitom rom sakhelmtsipom imushava kompaniastan titkmis 2 tvis ganvalobashi da es misagebi pirobebi shedarebit misagebi pirobebi zustat sakhelmtsipom shezlo rom kompaniastan taramshromlobis aseve popkavshirebis magali chartulobit momkhtariqo iseti shetakhmebis migtseva romelis ase vtkvat musha mosamsakhoreebistvis misagebi aghmochda svatashoris შემდეგში კიდევ მთავრობის ადმინისტრაციის აქტიურობით ამ შეთანხმებას კიდევ დაემატა რამდენიმე მუხლი, რომელიც ისევ და ისევ სასარგებლო აღმოჩნდა მუშა მოსამსახურეებთან მიმართებაში. და აი ასეთი აქტიურობას იქნება და არის საჭირო და დაგვიანებას შეიძლება პროცესების რამე ქაოტურ ასე ვთქვათ კალაპოჩი წასვლა მოყვეს და არსებობს სოციალური პარტნიორობის კომისია, ეგრეთ წოდებული სამხრივი კომისია. ეს ძალიან მაღალი ლეგიტიმაციის კომისია, რომელიც ხელმძღვანელად ითვლება პრემიერ-მინისტრი და ეხლა ეს ხელმძღვანელობა დელეგირებული აქვს ჯანდაცვის მინისტრთან არის დელეგირებული ბატონ დავით სერგიონკოსთან. იქ საკმაოდ ხელისუფლების საკმაოდ მაღალი ეშელონის წარმომადგენლები შედიან და სასწრაფოდ ისე ვთქვათ ვთხო მთავრობას რომ გააქტიურდეს ეს სოციალური პარტნიორობის სამხრივი კომისია, რათა ერთად დასხდნენ მაგიდასთან დამსაქმებელი, დასაქმებული და მთავრობის წარმომადგენელი და მოხდეს იმ საკითხების განხილვა და შეჯერება, რომელიც საკითხებით დაყენებული აქვს მუშა ტყიბულელ მეშახტეებს. მე აქვე შემიძლია ვთქვა, რომ უფლებები არ უნდა დაირღვეს კომპანიის, რომ სახელმწიფოს, რა თქმა უნდა, აქტიურად ჩაერიოს კომპანიის მუშაობაში და მის საქმიანობაში, ამის უფლება არ აქვს. პირიქით, უფლებები უნდა იყოს სახელმწიფოს მხრიდან და გარკვეული გარანტიები კომპანიის ნორმალური მუშაობის, მაგრამ მე მგონი სახელმწიფოს უპირველესი ვალია თითეული ადამიანის უფლების დაცვა და ამ უფლებების და მათ შორის კონსტიტუციური უფლებების დაცვა ევალება სახელმწიფოს და იქ მომუშავე ადამიანები, ეს მეშახტე იქნება თუ მაღაროელი თუ ნებისმიერ სფეროში დასაქმებული, კერძო კომპანიაში დასაქმებული ადამიანები, ისინი არიან ამ ქვეყნის შვილები და მათ უფლებებზე და მათ უფლებების დაცვაზე ძირითადად სახელმწიფო უნდა ზრუნავდეს. ეს სამწუხაროა, იმიტომ რომ ამის რესურსები არ აქვს. აი ამის პარალელურად ისეთ ვითარებაში, რაც კითხვა დაიწყო ამ შემთხვევაში სახელმწიფო საქმეთა არ შეიძლება არ აღმოსავალი შეიძლება იყოს თუ არ აქვს სახელმწიფოს რომ კერძო კომპანიის საქმიანობაში ჩაერთვა. კი, შეიძლება ჩვენი შეხვედრაც არ შემდგარიყო, რომ დროულად მომხდარიყო სახელმწიფოს აქტიური ჩარევა და ჩემთვისაც მე დარწმუნებული ვარ, რომ სახელმწიფო მუშაობს ამ საკითხებზე, მაგრამ ეს აქტიური მუშაობა არ ჩანს. ჩვენ ხალხს უნდა დავანახოთ, რომ მათ ზრუნავთ და რაღაც ვცდილობთ. შეიძლება არ გამოგივიდეს და ამას ხალხი გაიგებს, დაინახავს, მაგრამ როგორც მეშახტეებიდან, ესე იგი მეშახტეები და იქ პროფკავშირების წარმომადგენლებთან კონტაქტით და მათთან ურთიერთობით ისინი მეუბნებიან, რომ აი ეს ურთიერთობა, ეს მათი ჩართულობა არ ჩანს. კიდე ერთხელ ვიმეორებ, მედიატორი თითქოს 5 დღეა დანიშნული ყავს, მაგრამ ეს მედიაციის ვერ ასრულებს თავის ფუნქციას, ეტყობა და ამ შეხვედრის ერთ-ერთი მიზანიც ის არის ჩემი, რომ აი თქვენი საშუალებით, აი ამ ტრიბუნის საშუალებით ვთხოვო სახელმწიფოს, რომ სიტუაცია
არ არის ისეთი რომ დრო არითმენს უფრო სწორად და ცოტა უფრო სწრაფად. რატომ არ აკეთებს? ჩემთვისაც გაუგებარია და ამ კითხვას მეც ვსვავ აქ რომ აქამდე რატო არ ხდება ეს აქტიური ჩართულობა. რაც შეეხება ხელფასების 40%-ით მატებას, ეს ისევ და ისევ მოლაპარაკებისა და შეთანხმების საგანი უნდა გახდეს. მე დარწმუნებული ვარ მუშამოსამსახურეც და კომპანიას, კომპანიამ უნდა წარმოადგინოს ის, რატო არ შეუძლია. ჩვენ პარტნიორად უნდა გავიხადოთ ის მუშა, კომპანია არ ცდილობს ამას, არც არ ცდილობს ამას ფაქტიურად, რომ თავის თანამშრომლად და კომპანიონად, ასე ვთქვათ, ამ მოლაპარაკებებში უფრო აქტიურად გაიხადონ მუშამოსამსახურები და განსაკუთრებით პროფკავშირები, რომლებიც ძალიან აქტიურობენ. მე მაგალითად მადლიერი ვარ მათ საქმიანობით, გაერთიანებული პროფკავშირების საქმიანობით ჭიათურის, ასე ვთქვათ, საბადოზე, და ამ მათთან ურთიერთობა, მე მგონი, ბევრ სასიკეთოდ წარადგება საერთოდ პროცესებს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს უნდა გახდეს მოლაპარაკებების საგანი და რაც უფრო დაგვიანდება, პროცესები უფრო გართულდება და შეიძლება ქაოსურადაც კი წარიმართოს შემდეგში.